Ahalduris raionshi damdebli shetsvlasa da misavaraudot kandidatebze saubroben, rogorc mechre akhma ahaldurelebis da sheitqo am postze ahalduris mosavle ahaldazrdobis sakhlis direktori Tamar Merqishvilisa da kartuli otsnobis ahaldureli tsevris Nurzar Odishvilis kandidaturebi danikhileba Merqishvili masze davtsolebul aset khmebs adastorebs, tomsa damdeblobis sorvos uarqobs. Vin arian ahalduris damdeobis pretendentebi amis shesakhab syujetis spetsialurat mechre arkhestvis rezonansis jurnalistma Mario Tarashulma moamzada. Ახალგორში რაიონის გამგებლის ზურაბ ფიცხალაურის შესაძლო შეცვლაზე საუბრობენ. ახალგორელებმა მეცხრე აღ სავარაუდო კანდიდატებიც დაუსახელეს. ნუგზარ ოდიშვილი და თამარ მეარაყიშვილი, რომელიც ახალგორში მოქმედ მოსწავლე ახალგაზრდობის სახლს ხელმძღვანელობს. ადამიანები, რომლებიც 4 წელი არ შემხმიანებიან, მირეკავენ და მაშინვე იწყებენ რომ აი კოტეჯის დამტკიცება გვინდა და იქნება როგორ უნდა დავიმტკიცო ანუ აი როგორც უკვე გამგებელს ისე მომმართავენ თხოვნებით ზოგიერთები მილოცავენ მე არ ვაპირებ ახალგორიდან წასვლას ყველაზე მძიმე წუთებში არ წავედი და ყველაზე ცუდი ის რომ მივიღე რა ქვია შეფასებები აქ დარჩენის გამო და ეხლა მithumedes პირიქით მე მინდა რომ ადამიანები დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში და მე რატომ წავალ წეროვანის დევნილთა დასახლებაში მოქმედ ახალგორის გამგეობასა და საკრებულოში ადასტურებენ რომ გამგებლობის მსურველების შესახებ მათაც მენიათ თუმცა ოფიციალური განცხადება საკრებულოში ჯერ არ შესულა არანაირი ოფიციალური ინფორმაცია მის შესახებ არ შემოსულა და არ დაფიქსირებულა კანცელარიაში შეულებრივად საკრებულოს თავმჯდომარეც რაიონის გამგებელიც ვაგრძელებთ შეულებრივად მუშაობას ვის რა სურვილები აქვს და რა უნდათ შემდგომში ჩემთვის არ არის ოფიციალურ დონეზე ცნობილი საკრებულოს თავმჯდომარე განმარტავს რა შემთხვევაში იცვლება გამგებელი რაიონის გამგებელმა ან თავის ნებით უნდა წავიდეს რაც ჩვენთან ნაკლებად სავარაუდოა ან კიდე სხვა ეს არ არსებობს ან სისხლის სამართლებრივი დევნა რაც კიდე ერთხელ ვიზახი ჩვენთან ეს არის უკვე რაღაც ფანტასტიკის სფერო იურისტ დიმიტრი ღონღაძის განმარტებით შესაძლოა გამგებლის შეცვლის საკითხი დადგეს რადგან მის მიმართ სისხლის სამართლის საქმე იკვეთება ღონღაძე მეარაყიშვილის ადვოკატია რომელიც ფიცხალაურ სამსახურიდან უკანონო დათხოვნის გამოუჩივის ადმინისტრაციული აქტის არარსებობის მიუხედავად ხდება მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის თანხების განკარგვა. აღნიშნული რა თქმა უნდა იჭერს გონივრი ეც რომ აქ რაიმ სახეზე გვაქვს რომელიმე სისხლის სამართლის დანაშაული, საქმის გამოკვლევის დროს გამოიკვეთება და დადგინდება თუ რა დანაშაულთან გვაქვს საქმე და გონივრი ეჭვის არსებობის შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ მივმართავთ საქართველოს პროკურატურას შესაბამისი გამოძიების დაწყების თაობაზე. გამგებლობის კიდევ ერთი სავარაუდო კანდიდატი ქართული ოცნების წევრი ნუგზარ ოდიშვილია. ოდიშვილის განმარტებით ახალგორის გამგებლის კიდევ სამ კანდიდატზეა საუბარი. შევიკრიბე ქართული ოცნების აქტივისტები. და იქ დაიშერეთ ეს საკითხი გამოიწია ამ საკითხმა რომ გამგებლობა რომ შეიცვალოს ადგილზე, ოკი არა რომ შეიცვლება, აი ვინ მოიაზრება კანდიდატურაზე. სამი კანდიდატი რომ მოიაზრება, ფორელი ვალიკოა ერთი და ერთია ცენტაური გიორგი. სამი კანდიდატურაა. ახალგორის გამგეობა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ წეროვანშია განთავსებული. ახალგორელები ამბობენ, რომ ეს დაწესებულება მოსახლეობისთვის რეალურად არაფერს აკეთებს.